სამხრეთ კაროლინის სამედიცინო უნივერსიტეტის ახალი კვლევის მიხედვით, ალკოჰოლ და წამალდამოკიდებულების მკურნალობა თავის ტვინზე არაინვაზიური სტიმულირებით შეიძლება. კვლევის მიხედვით აღმოჩნდა, რომ ტვინის არაინვაზიური სტიმულირების ტექნიკამ შეიძლება ალკოჰოლისა და ნარკოტიკული საშუალებების მომხმარებლებში ტვინის აქტივობის შემცირება გამოიწვიოს. კურნალობის ეს მეთოდი მიზნად ისახავს იმ უჯრედებზე ზემოქმედებას, რომლებიც დამოკიდებულებას იწვევს. მეცნიერები ფიქრობენ, რომ ამ აღმოჩენამ შეიძლება გავლენა იქონიოს როგორც ნეირომეცნიერებაზე, ასევე დამოკიდებულების მკურნალობის კლინიკურ მიდგომებზე. უჯრედების რეაქტიულობა ადრე უკავშირდებოდა აბსტინენციას, ეს კვლევები ეფექტური მკურნალობის საერთო მექანიზმს აჩვენებს, ამბობს კვლევის ერთ-ერთი ავტორი, კამერონ კარტერი. დამატებითი მტკიცებულების მოსაპოვებლად კვლევის ავტორები მიზანმიმართული სტიმულაციის განმეორებით სესიებს გეგმავენ.